Laik hizmetime tuşa gizliye kar gizli. Aşiz da bazı ara. Laik hizmetime. O da rame ay. Kaket tebuli rats kaket da ani şe gizliye rame. Kade bitit kwa rame se romi. Ram okto zani yer ma interes. Bata meri rob zande boda biudjeti shenishna bi rom moavzade chven aghnishnet. Dade biti mkharabi da tkvit ro igi mosavle akhaldadobis sasakhle. Es iqo is razets qvelas unda goetkva ro aris kargi. Tkveni da gasqavebit. Bata uko ba imtero tkven opozitsiashi qomisas tsoret tkven da tkveni gundi gamorchovet kimit ro ვერაფერს კარგს ვერ ხედავდი 9 წლის განმავლობაში და აპელი თქვენ ანაპლიაცია გიწონდა ბატონ ისაკაშვილის მიხედვით ეხლა კარს უკრავთ 1/3 არ გაგხვედრიათ ბატონ ყო მხოლოდ ხელფასების გაზრდით ხარ დაკავებული ხარ ას მეუბნებით ბატონო ხელფასები ჩვენ არ გამიზნია არის რაც იყო ის არის ჩვენთან ბატონ ბიძინა ჩანაწერები აბა ანაპლიაზე და ლაზიკაზე მოусმინეთ და თქვენ კარს უკრავთ აქრო იყო მოედან თამაში და ეხლა ამაყობთ თურმე რომ ანაპლიის პორტი უნდა გაკეთდეს ნორმალურ სტანდარტზე საქმური კი აუ. მე საქმეზე დავაუბრუნდე საქმეს და ვისაუბრეთ საქმეზე. ძალიან გთხოვთ.